ღმერთი მოვიდა ადამიანად და მომცა ცხოვრების გზა და მაგალითი. და ყველაფერი რაც მან გააკეთა, ჩემთვის გააკეთა. ჩვენი სნეულებანი, ჩვენი ტვირთი მან აიღო, ჩვენი ცოდვების გამო მან ზღო და ის მოკვდა ჩვენთვის. ჩვენ უნდა გამოვხატოთ სიყვარული მისდამი და ერთგულება გოლგოთამდე, ერთგულება ჯვარცმულის, მისთვის ყვედრების დათმენა. ყველაზე მნიშვნელოვანი სულიერ ცხოვრებაში არის ღვთის სიყვარული. ის არა მარტო უბრალოდ ჩვენთან არის, არა მარტო უბრალოდ მეტყველებს ჩვენი. იესო ქრისტე არის ღმერთი, რომელმაც შექმნა მთელი სამყარო და შექმნა ეს სამყარო ჩემთვის, რომლისათვისაც ჩვენ დავიბადენით. ჩვენ ამგვარი სახე, ამგვარი ფორმა, ამგვარი შესაძლებლობები, ამგვარი სიყვარულის უნარი, შემოქმედებითობის უნარი, შემეცნების უნარი, თავისუფლება გვაქვს იმიტომ, რომ ღმერთმა შეგვქმნა ასეთებად და შეგვქმნა იმგვარად, რომ ყველაფერი რაც ჩვენშია, უნარები, ის მთავარი ღირებულებები არის შექმნილი იმგვარად, რომ ისინი ღმერთს ეძებდნენ და ქრისტეს ცნობდნენ და თუ ქრისტეს ვერ იპოვიან და თუ ქრისტეს ვერ იცნობენ, ისინი არასოდეს ბედნიერები არ იქნებიან.